ISET-ის კვლევითმა ინსტიტუტმა USAID-ის ეკონომიკური მართლობის პროგრამის მხარდაჭერით პროექტ რეფორმატორის პარგლებში რეგულირების ზეგავლენის შეფასების რეფორმა შეაფასა. სამთავრობო კვლევის შედეგები პროგრესს დაჩვენებს, თუმცა კვლევითი ინსტიტუტის შეფასებით ეს პროგრესი ნელი ტემპით მიმდინარეობს. ზედა წლებისგან განსხვავებით შემცირებულია მომზადებული რია დოკუმენტების რაოდენობა. ელენე გოგბერაშვილისგან მოვისმენთ მხარეების შეფასებებს, რომელიც კვლევის პრეზენტაციას ესწრებოდა. ელენე, რა გამოწვევები არსებობს დღეს რეგულირების ზეგავლენის შეფასების ინსტიტუტის analizației reformis parglebs tu შეგძლია რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოგვაწოდოთ. Anica, საქართველოში უკვე არსებობს რეგულირების ზეგავლენის შეფასებასთან დაკავშირებული მოთხოვნები 2020 წლის საქართველოს მთავრობის დადგენილებაში, რაც რიას ინსტიტუციონალიზაციის რეფორმის საკანონმდებლო ჩარჩოს მთავარი კომპონენტია. არსებული მეთოდოლოგიით რიას მომზადება 20 კანონზე სავალდებულა, თუმცა ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის შეფასებით რეგულირების გავლენის შეფასება ამ კანონებზე არ მზადდება, რაც შეეხება რეფორმის პროგრესს. თუ 2015-19 წლებში ეს პროგრესი 62.5% იყო, პროექტის ახალ ეტაპზე, რაც 2021-24 წლებს მოიცავს, სამთავრობო კვლევის შედეგებით ეს პროგრესი 70%-ით არის შეფასებული. პროგრესს აჩვენებს როგორც ინსტიტუციური მოწყობა, ისე კომპეტენციის გაძლიერების მიმართულება, თუმცა სტაგნაციაშია ინფრასტრუქტურა და ბიუჯეტი, ასევე სამართლებრივი ჩარჩო. ასევე წინა წლებთან შედარებით შემცირებულია რიას დოკუმენტების რაოდენობა. 2021-22 წლებში 12-12 შეფასების დოკუმენტი მომზადდა, 2023 წელს ეს რაოდენობა 3-მდე შემცირდა. Წელს კი ერთი რიას დოკუმენტი არსებობს, 4-ზე კი მუშაობა მიმდინარეობს. 2010 წლიდან 2024 წლამდე პერიოდში ჩატარებული რეგულირების გავლენის შეფასების დიდი ნაწილი, რაც კვლევის მიხედვით 59-ია, სახელმწიფო უწყების ავტორობით განხორციელდა. Წინა შემთხვევაში აქტივობის 62.5% იყო შესრულებული, ეხა არის 70%-მდე გაზრდილი ეს მაჩვენებელი. პროგრესი დარებით ნელია. ჩვენ როგორც თქვა, აქვს 2020 წლიდან ეს მეთოდოლოგია რეგულირების ეგონის შეფასების საყოველდებულობის შესახებ, რომელიც განსხვავს, რომ 20 დასახელებულ კანონზე მთავრობის მიერ წარმოდგენილი ცვლილების შემთხვევაში რია არის საყოველდებულო. ჩვენი მონიტორინგით 2022 წლიდან დღევანდელი დღის ჩათვლით, 2022 წლიდან ვიწყებთ მონიტორინგს, არ ყოფილა ისეთი ცვლილება მთავრობის მიერ წარმოდგენილი, რომელიც მიემართებოდა ამ 20 კანონს და თან ახლდა რია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ამ მეთოდოლოგიის, ესე ვთქვათ, ეფექტიანობა შედარებით დაბალი არის ბოლო წლების განმავლობაში პრაქტიკაში. თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ რიები არ მზადდება. რიები მზადდება, თუმცა მზადდება არა იმ 20 კანონზე, რომლებზეც საყოველდებულობა არის განსაზღვრული ამ მეთოდოლოგიით. თუმცა მაინც რიების შემუშავების ტემპი არის შედარებით შემცირებული ბოლო წლების განმავლობაში. ის რის გამოც პროგრესი ნელი ტემპით მიდის ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის შეფასებით, ამის მიზეზი რამდენიმე შეიძლება იყოს: მთავარი საჯარო მოხელების დაბალი კომპეტენცია, ასევე მათი თქმით მზადდება ხარჯსარგებლიანობის დოკუმენტებიც, რაც შეიძლება უფრო მოქნილი მექანიზმი იყოს რიასთან შედარებით. ის, რომ ადამიანური რესურსი და კომპეტენცია რეფორმის პროცესში მთავარი გამოწვევაა, ამაზე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებიც საუბრობენ. როგორც მთავრობის საპარლამენტო მდივანი ამბობს, ამაზე საპასუხოდ მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ყველა ახალი თუ არსებული მოხელეებისთვის შესაბამისი საბაზისო კურსის გავლა სავალდებულო გახდეს. საქართველოს სულ 4 წელია, რაც რია გახდა სავალდებულო, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან სერიოზული პროგრესი გვაქვს. პროგრესი გვაქვს იმიმართულებით, რომ არის საკანონმდებლო ბაზა, არის შესაბამისი სახელმძღვანელოები, არის გადამზადებული ასობით საჯარო მოხელე და რეალურად ჩვენ გვაქვს უფრო მეტი მოლოდინი, უბრალოდ ამ ეტაპზე გვაქვს მეტნაკლებად არც ისეთი კარგი შედეგი იმხრივ, რომ ყველა საკანონმდებლო ინიციატივაზე არ მზადდება რეგულირების ზეგავლენის შეფასება, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პრობლემაც მოგვარდება უახლოეს პერიოდში და ალბათ სავარაუდოდ 2-3 წელიწადში ჩვენ გვექნება უფრო ფართო მოცვა საკანონმდებლო პროექტებისა. იმისათვის, რათა ეს სისტემა იყოს მდგრადი და განვითარებადი, პროფესიული საჯარო მოხელის განვითარების ერთ-ერთი მთავარ კომპონენტად განისაზღვრა რეგულირების ზეგავლენის შეფასების, როგორც საბაზისო კურსის გავლა, რომელიც იქნება სავალდებულო როგორც ახალი მოხელეებისათვის, ვინც საჯარო სამსახურში შევლენ, ასევე ცალკეულ შემთხვევაში იმპირებისათვის, ვის საქმიანობაც დაკავშირებულია სწორედ რეგულირების ზეგავლენასთან. არასამთავრობო სექტორის შეფასებით კი რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვანია გაფართოვდეს კანონმდებლობა, რასაც რია უნდა გავრცელდეს, ასევე უზრუნყოფილი უნდა იყოს საჯაროობა. ამ მიმართულებით კვლევამ აჩვენა, რომ 2010 წლიდან დღემდე შემუშავებული რეგულირების გავლენის შეფასების ანგარიშებიდან 59 არის მხოლოდ საჯარო, ხოლო 26 არ არის საჯარო, ან კვლევის ავტორებისთვის არ არის ცნობილი მათ შესახებ.
Instituționalizația ar arăta zadulii procesi, tumța e saris auțile beli, vinaidan, eurocaușirit evric, nebisacanam de bloc procesi, rias mandat orulat, se ducat itvalis sinebs. Radkma, un domnișnolovane si e de cuen, da reformist da sa scășive vambo pritrom, unde e cos parto, im, sacanam de bloc actebis, da sacet hebișam natuali, razetunda gaurceldes, regulire bișe pe sebis, angare și bis armodgena, da imedia, samomavlot, sacanam de bloc procesi, am hriv, carcosulebebs gaitualisine, tumța radkma, un da amas, isebergul, schoane bismersulebas și sabamsi, politicuri, asetcat, gadat scoteile bașcirdeba. Polo 13 წლის განმავლობაში შემუშავებული რიას დოკუმენტებიდან ყველაზე მეტი რაოდენობა 13 ენერგეტიკის მიმართულებით 10 გარემოს დაცვის 9 კი შრომის ბაზარზე განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებების დროს მომზადდა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი იმედს გამოთქვამს რომ 2-3 წელში უფრო გაფართოვდება მოცვა და პროგრესი უფრო შესამჩნევი გახდება ანუ მადლობა ელენე გოგბერაშვილს ჩართვისთვის რომელმაც პროექტ რეფორმების ფარგლებში რეგულირების ზეგავლენის შეფასების რეფორმის შესახებ ინფორმაცია მოგვაწოდა. We'll be right back.